საქართველოში დღეს სახელმწიფოებრივი კრიზისია. ამის შესახებ მოძრაობა სამართლიანი საქართველოსთვის ლიდერმა ზურაბ ნოღაიძემ პარტიის ოფისში გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა. მისი თქმით, საქართველოს საგარეო და საშინაო ვალი ყოველწლიურად იზრდება. ნოღაიძემ 2007 წლიდან 2011 წლამდე საქართველოს მიერ არსებული ვალები დეტალურად განიხილა და დასძინა, რომ საქართველოში ეკონომიკური განვითარების ნაცვლად ეკონომიკის დაცემა მიმდინარეობს. $80 მილიონი იყო საგარეო ვალების მოსახმარებლად და 800 მილიონი დოლარი იყო საგარეო ვალების დასაფარად და მომსახურებისთვის საჭირო. 2008 წელს დაახლოებით 800 მილიონი დოლარი იქნება საგარეო ვალების დასაფარად და მომსახურებისთვის საჭირო. ეს მაშინდელი ბიუჯეტის მთავრობის ოპტიმისტური სცენარი თითქმის 22% ხარჯების 22% და ცხადია ძალიან მძიმე ვითარებაში იქნება საქართველო 2013 წელს.